რა ვარ იქ? იქეცი მალე. გამარჯობა ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. სადღაც კომენტარებში ვნახე რომ მე თამაშა 99 დღე ტყეში Roblox-ში. კომენტარს თუ ვიპოვი, სადმე აქ მოვნიშნავ. და აი ერთი რაღაც მაინტერესებს. Roblox-ში ვიყიდე Robux-ები, რომ მეყიდა რაღაც ტანსაცმელი. აი შეხედეთ, ასეთი ტანსაცმელი ვიყიდე, ძალიან მაგარი, მაგრამ როცა შევედი თამაშში, გახდილი ვიყავი უბრალოდ. მერე როცა დავგუგლე, გავიგე რომ მრავალი ფენის ტანსაცმელი Roblox-ში რატომღაც არ ჩანს და ტყუილად ვიყიდე Robux-ები. მანამდე რომ დაეწერათ სადმე კარგი იქნებოდა, რომ არ აისახება. ამიტომ ვიყიდე 5 Robux-ით, აი ესეთი ზმანი. Not bad, ცუდი არ არის. ეს მაინც ჩანს. Roblox გეხვეწებით, გამოასწორეთ რა. აქ წერია, ხალხი იძახდა ელკზე, რომელიც იდგა ორ ფეხზე არანორმალურად ტყეში. შემდეგ კვირას ოთხი ბავშვი გაუჩინარდა. ცხადი იყო, რომ ტყეში რაღაც რიგზე არ იყო. პოლიციის ჩხრეკის შემდეგ დაკარგული ბავშვების კვალი ვერ იქნა ნაპოვნი. ტყე საზოგადოებრივი მომხმარებისთვის იყო დაკეტილი. თქვენ გაქვთ 99 დღე, რათა ამოხსნათ ტყის საიდუმლოები და გაარკვიოთ რა ხდება. Oh, okay. კარგით, გასაგებია, 99 დღე უნდა გადავრჩეთ ამ თამაშში. Wow. ხეები უნდა მოვჩეხოთ და ჩავაგდოთ სერცხლში. როგორ მოვჩეხო? რას დავაჭირო? აქ უნდა ვჭამო? ვა, საჭმელი. სად წავიღო ეს? რო ავიღო და წავიღო. არ ვიცი. წავიღო. აქ რაღაცები შემიძლია გავაკეთო. ოკეი. კაი, როგორ გავაკეთო ეგ? Minecraft-ში ვარ? მაცედით ერთი. Help me! დაკარგული ბავშვები. დინო ბავშვი. ძლივს გავერკვიე. ესე? ცეცხლი გაჩნდა. Oh my god, იცით რამდენი ხანია? ვეძებდი ღილაკს. სად წავიდა? I'm sorry, ცოტათი სტუპიდურად ვითამაშებ, რადგან არასდროს ვთამაშობდი ამ თამაშს. ნუბი ვარ, ასე რომ არ დამძინოთ. მე შოქში რო ჩავაგდო შეიძლება, აი უფრო სწრაფად რო გავაკეთო, ხო? კაი, მაინც სადაა მეშოკი ჩემი? აჰა, არა? აჰა. ეგ არის, ჩავაგდოთ, 100%-ამდე უნდა მივიდესო. ოკეი. და რისთვის გვინდა ეგ რო? I don't know. ვაიმე, რატო ბნელა ასე? მე ნუბი მგონია თავი მაგარი. საშინელება არის, თამაში არ ვიცით გეფიცები. შევჭამოთ, ვაიმე რა ბნელა. ეს რა ჩემი ფეხები არის? ეს ვინ არის? ვინ ხარ? დარღეული მექნება. ესე რომ გავიდე, არა ძალიან სიბნელე დგება. ესე რომ გავიდე რამის მიზამ? ვაიმე? ვაი? Oh my god, ეხლა დარხეული გვექნება, ხე უნდა მოვჩეხო. თავი დამანებე. მიდი, მალე, ბიჭო, მალე, სანამ არ დამერხა აქ. ჰა? სად წავიდა ხე? არ მაძლევს ხეს? ღამით ხეს არ მაძლევს თუ რა ხდება? გათენდა? ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი რიგზეა. ლამის ეს ვინ არის? ვინ არის? სად არის ჩემი ის? რაღაცებს ყიდის ეს ვიღაც. აქ ყოფილა ჩემი ხე. ოკეი. რასაყიდი აბა? რასაყიდი? კაიშ. მეტი საქმე არ მაქვს რა. ვიდგი ამასთან და ვიჭორაო ეხლა. გეფიცებით მართლა Minecraft-ში მგონია თავი. ამაში მაინც ჩავდოთ. ამ მეშოკში რა იდება ვერ გავიგე. ჩავდე? ამას ვერ ვდებ. კაი, გავიგე. მივხვდი, ანუ უნდა ვჭამოთ აქ. ხეები უნდა მოვჩეხოთ, რომ ამაში ჩავდოთ. ჩავაგდოთ კოცონში, ხო? რომ არ ჩაგვიქრეს სავარაუდოდ. კაი, ვქნათ. როგორც ვხედავ, მარტო პატარა ხეები იჩეხება. მედე, მოვჩეხოთ, სანამ არ დაღამდა. ძალიან მალე დგება ღამე. ეს ირემი ვინ იყო? აუ, თითო-თითო უნდა წამოვიღო ასე? ძალიან მეზარება ხალხნო. რამე ლაიფჰაკი არის, რომ სწრაფად წამოიღო? იმ მეშოკში არ იდება არაფერი და მე რა ვიცი ახლა. ღამდება. იწერება რომ ღამდება. მალე. ჩაგდე. ჯანდაბა კოცონში. ვაიმე საჭმელი რომ ჭირდება. ნუბი მგონია თავი რადგან ვერ ვაკეთებ ვერაფერს. არა არა. ძაბნელა. ძაბნელა. მიდი მალე, მიდი მალე. სადღაც ღრმა ტყეში. ჰა, სადღაც ღრმა ტყეში? ვაიმე, რატო ბნელა? ბნელა, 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 არა, თავი დავანებეთ. რუკა გახდა უფრო დიდი. ოკეი, მშვენიერია. რამე საჭმელი მინდა. შეჭამე. შეთანხმე. აქ შემიძლია დავჯდე? არა, რაღაც უნდა ვჭამო, თორე მოვკვდები. მოვკვდები! მაგრამ კიდე უნდა ვჭამო. რაღაც ხმები მესმის? ვინ არის? ჩემი კოცონი სადაა? Oh my god, ალბათ კურდღლის მოკლვაც შემიძლია, მაგრამ შოკიდან აქედან რამე რო ამოვიღო. აა, არაფერი არ დევს. გათენდა. გათენდა. დავიცოცხალი ვარ ჯერჯერობით. იქ ვხედავ მე თევზი ან ვიღაც თუ რა, ვიღაც დგას, რაღაცას ყიდის ეტყობა. ვაიმე ის რა არის მგელი? აა, ეს ხო მაკლია. ხალხნო მასწავლეთ ლაიფ ჰაკები. ესე თითო-თითო არ მინდა. ძალიან რთული ყოფილა, ძალიან სწრაფად უნდა გავაკეთოთ მინდა ყველაფერი. ვაიმე ძალიან, აი ძალიან ნელა ვაკეთებ ყველაფერს. ძალიან ნელა ვაკეთებ. კაი, კაი, ავსწრაფდეთ, ავსწრაფდეთ. სად წავიდა, სად დავტოვე ეს მორი? რებს ვაკეთებ? ალბათ მაგრად იქრინჯებით. ჩემ თამაშს რომ უყურებთ. მაგრამ ვისწავლი, ვისწავლი. დამიჯერეთ, ვისწავლი. ვკვდები! ვკვდები! ერთი წამით, უნდა ვჭამო, უნდა ვჭამო. ჰოპა. ჰოპა. დებილი ვარ. ამაში მაინც შევაგროვო, ხო? როგორ შევაგროვო? ვერ გავიგე ამ დებილობა რაღაცაში რა უნდა ჩავდო? სახლი? სახლი აქ რას ეშვება? რა ხდება აქ? აქ დავიმალებოდი, კაცო. აქ შემიძლია ვითევზაო. როგორ ვითევზაო? აჰა. ჯანდაბა ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ოტაკა ტრიუმფ. ჩემი ის არა. უი ვოლფი, საყვარელი. იმედია არ შემჭამს. ეგ რა არის? რაღაცის გამოთხრა შემიძლია? What is this? კაი, მაიცადეთ ჯერ. ცოტათი უნდა. ღამდება, ღამდება, ღამდება. არა, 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 არა. დღე სამია უკვე. დღე სამია უკვე. სადღაც ღრმა ტყეში. ბავშვი. ამ ბავშვს უნდა ვუშველოთ ეტყობა, მაგრამ სადღა ვიპოვო? სადღა ვიპოვო, მე რა ვიცი. ხე. მაგარი ნუბი ვარ ამ თამაშში. გეფეცერთ. პირველად ვთამაშობ. ესეთი ნუბი როგორ ვარ, არ ვიცი, მაგრამ აი ბნელა. ბნელა, ბნელა. კაი, ცოცხალი ვარ. კურდღელი უნდა მოვკლა. Sorry, მაგრამ საჭმელი მჭირდება. როგორ შევწვა? ო, შევწვი! რა კაია. მაშინ კიდევ მინდა კურდღელი. ყველგან დარბიან და რაღაც ხმებია სულ. აჰა. გათენდა, გათენდა. ის ვირი აღარ იყო მოსული, ხო? ძალიან კაია. დღე 4. ჯერჯერობით ცოცხალი ვარ. ინფორმაცია, რა ინფორმაცია? რაღაც ბოროტება მოდის თქვენს კოცონზე. ის მოვა დღეს საღამოს. არ მჭირდება არანაირი სტუმრები, იცით? მე არავის ვეძახდი, არავის არ ველოდები. კაი, კურდღელო, მოდი აქეთ, მოდი აქეთ, კურდღელო! ამას მაინც ჩავდებ, კაცო, მეშოკში, არა? ვერ გავიგე ეს მეშოკი, რა ჩემ ფეხებად მჭირდება, ვერ გავიგე. მოდი აქ, კურდღელო. ნუ გარბიხარ, მშია. რა რთული თამაშია გეფიცებით. დავიღალე უკვე. უნდა მოვჩეხო ხე, მიდი, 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 მალე დროზე. რა ნელა იჩაღება ეს ხეები? Wolfo, fuck off. ვაიმე ხალხნო მასწავლეთ როგორ გადმოვიტანო ეგ სწრაფად რა, აი მართლა. გეფიცებით არ ვიცი. ძალიან მერთულება რა. რაღაც ბოროტება მოდის, რა ბოროტება, კაცო? არ მინდა მოვკვდე ხალხნო. ვინ არის? რა არის? დაბრუნდითო თქვენს კოცონზე. აი, ამას ავიღებ ერთსაც და. რა ხდება არ ვიცი. აჰა. აჰა. იქნებ აი ამისგან შემიძლია ამისგან რაღაც შემიძლია. რა, ვინ მოდის, კაცო, რა მოდის? ეს ვინ ჩემ ფეხები არის? კულტისტები? Fuck off, კულტისტებო. მე არ გეძახდით. ჩემ კოცონს ჩაქრობა გინდათ? ეს ვინ არის? ისევ ეგ ვიღაც ვირი კაცო. წადი! წადი! Fuck off! მომკლავენ ესე! ვერაფერს ვერ ხედავ. მომკლეს. What the hell? როგორ უნდა მოვკლა? მე არ ვიცი. თქვენი დახმარება მჭირდება მეგობრებო კომენტარებში, რადგან აზარზე არ ვარ როგორ მოვერიო. ძალიან ბევრნი არიან. აუ, ეხა თავიდან? I'm so stupid, მეგობრებო. რა რთულია ეგ ახალგაზრდების თამაშები. მე უკვე ძალიან დაბერებული ვარ ამისთვის. კაი, ეხლა მაინც ხო ვიცით, ხო? კაი, ამჯერად მე სწრაფად გავაკეთებ, ხო? რამე ლაიფჰაკები, რამე რუმეები თუ იცით, დამეხმარეთ, გეხვეცებით. დამეხმარეთ. ძალიან დებილი. ვაიმე სად ჩავაგდე? კაი, მე სწრაფად მოვჩეხავ ყველა ხეს. Minecraft-ის speedrun-ი ჩავრთოთ. <gasps> რამდენია ვაიმე ერთდროულად როგორ ავიღო? აჰა, თითქმის 100%-ზე ავედი, მაგრამ პირველ ღამეს ძალიან სწრაფად ჯანდება იქ არ უნდა ჩამეგდო. What are you doing? სწრაფად. 99 დღე აქ როგორ უნდა გადარჩე, როგორ მოვერიო იმ ვიღაც სტუპიდებს? I don't know, არ ვიცი. აა, საყვარელი კურდღელი, ისეთი გაპრეცებული სახლი აქვს. თითქმის ავანთე ბოლომდე. Oh, yes, yes. რუკა უფრო დიდი გახდა. მშვენიერება არის. პეროთი შევჭამოთ. შევთოხლოთ. ის რა არის აშენებული, ერთი მაინტერესებს. ღამე დგება. ოკეი, დადგეს რა მერე. როგორ იწვის ასე მალე ეგ დებილობა კოცონი? შევაგდებ აქ. ღამეა, ღამეა. აჰა, შევაგდოთ. ესეც შევაგდოთ. ჰეი, კურდღელო! ეს რა ჩემ ფეხები არის? აა! ვინ არის? ვინ არის? აა! მე თუ ჩემო, მიშინია. წადი აქედან ვირო. წაეთრიე. აა! ღმერთო ჩემო. ის გაკეთება შემიძლია აქედან აბა? რუკა, საწოლი, 20 ხე. ბევრია. სამი ხე მაქვს მართლა. კაი, სად წავიდა? მაგრამ მეშინია გასვლა. ეგრევე ბნელდება და so strange ხდება. გათენდა, გათენდა, ხალხნო გათენდა. ოთხი დღე როგორ გადავრჩი არ ვიცი. ვაიმე, ერთი თქვენთან ერთად უნდა ვითამაშო, რომ დამეხმაროთ ხალხნო. რანაირ რას ვაკეთებ არ ვიცი მე თვითონ რა. ძალიან მერთულება ერთისთვის ეგ თამაში ნამდვილად არ არის, რადგან ანუ ვერ ვასწრებ ვერაფერს რა. არა ცოტა აუსწრაფდი მომწონს, ცოტათი ვისწავლე უკვე. სწრაფად მოძრაობა ხო? აი ეს რა არის? რისი შენობა არის? <gasps> ვულფიკოები! რა არის ზემოთ? აუ ტყუილად დროის დახარჯვა არ მინდა რა. ეს რა ჩემ ფეხებია, ვერც ავდივარ. და კიდე ვიღაც უნდა ვიპოვო ბავშვი აქ. მე ძლივს გადავრჩები აქ ეხლა და რაღა ბავშვი. ძალიან ნელა შვება ყველაფერი. ძალიან ნელა. ძალიან ბევრი ხეები არის და რაღაცეები, მაგრამ შორს ჯერ წასვლა მეშინია. ჯერ რაღაცეები უნდა მოვიფიქრო. ხმალი რო გავაკეთო შეიძლება? მშვენიერი იქნებოდა. ჩვენია ხისგან კიდევ რაღაცეები დავამზადო. ღამდება, ღამდება. მალე მოჯეღე ხე ღამდება. დარხეული მექნება ეხლა რა. იეი! რუკა უფრო გადიდდა. კოცონის რუკა თუ რომელი რუკა? თუ პროსტა რუკა. გაკეთება შემიძლია, აბა შევხედოთ. საწოლი შემიძლია გავაკეთო და რა? ვერსტაკია. ეს მინდა უფრო. აა, რაღაცები მაკლია. ჯანდაბა. ეს რა არის? აი ეს წითელი რა არის? ერთი მაინტერესებს. რა მჭირდება? ანუ ვერ გავიგე რა არის ეგ. საიდან ავიღო? და ესეც. აუ, კაროჩ დარხეული მაქვს რა. კოცონი რატო იწვის ასე სწრაფად? მალე მოჩეხე! მალე მოჩეხე! მალე! ბიჭო, მალე სანამ არ შეგვჭამა იმ ვირმა. გათენდა ღმერთო, მადლობა, მადლობა ღმერთს. გადიდ და რაღაცეებს ვპოულობთ. კაი. სკივრი! იმედია იქ მაგარი რაღაცეები დევს. ფანარი. Not bad. ფანარი ღამით დაგვჭირდება. აუ, კიდევ მინდა სკივრები. ამაზე მაგარი რა უნდა იყოს? მონეტა? ეს ბოლტი? დაგვჭირდება ბოლტი? აუ, ეს რატომია აქ? აი, კოცონში ვერ ჩავაგდო. ბოლტი, მაგრამ დაჟანგულია როგორც ჩანს. ვერ გამოვიყენებ ასეც? მოდი დავიაროთ და ვნახოთ აქ რა არის. აი, პროსტა ვინ არის? რა? ბავშვი სტირილი მესმის. ეს მაინც ჩავაგდე მე შოკში შეშვილო. ვერ გავიგე როგორ შითინგი ეგ რა. ბაღანა სად ხარ? რა დებს აბა? რა არის არ ვიცი. ალბათ ამ ხლამს ვდებ. სადღაც ბაღანა არის. მაგრამ სად? აი მე ახლა მოვკვდები შიმშილისგან. ესეც შემიძლია ვჭამო, ვაიმე რა კაია. ჩემი კოცონიც ჩაქრება ეხლა ალბათ მალე. მიდი კურდღელო კაცო მოკვდი, რას დახტის? <gasps> ღამდება, ღამდება. მაგრა დაბერხევა ეხლა ხო იცი? I'm sorry ხალხნო, რომ ძალიან ნელა ვთამაშობ და არ ვიცი. მალე მეოთხე დღე დადგება და მერე ის ხალხი, ვაიმე? ძალიან ბნელა. ის ხალხი მოვა და მომკლავს მერე და რა გავაკეთო, ხალხო მიშველეთ. მაგრამ დიდად არაფერია რომ დაღამდა, ნუ თითქმის არაფერი არ ხდება ისეთი სახიფათო საშიში, არაფერი არ ხდება. ნუ პროსტა ბნელა ხო, ძალიან ბნელა, მეტი არაფერი ისეთი. აჰა, მშვენიერია. კურდღელო! მოდი აქეთ კურდღელო, ნუ გარბიყარგე ყველაზე. ბოლტი. ბოლტი მაქვს, მაგრამ რა გავუკეთო? აგე ბოლტი. არ ითვლება? დაჟანგული რო არის მაგიტო თუ რა? რა აი რა არ მოსწონს? რა არის ეგ? What is happening? გათენდა всё, მაგრამ კიდია წავედით. ძალიან დებილი ვარ, რადგან გავიგე რომ ესე შეიძლებოდა ჩადება. I know I'm so stupid. არ ვიცი ასე როგორ ვქენი, მაგრამ მეოთხე დღე არის უკვე. ასე გაცილებით უფრო მარტივი გახდა, რადგან კოცონში ეგრევე ვაგდებ ყველაფერს და არა თითო-თითო მომაქვს. რას დებილი ვარ? ხო, გაცილებით უფრო მარტივი არის. აქ უკვე რაღაცეები ვიპოვე, შეხედეთ. ბენზინი, აქ რაღაც ჟეშტი ვიპოვე. აა, კიდე გვჭირდება მაშინ ხე, რომ რაღაცეები დავამზადოთ, ხო? <gasps> ვენტილატორი! ყვავილი რად გვინდა? <gasps> ქუალი. აა, ძალიან მაგარი არის. ეხლა კიდე რაღაც ჟეშტი, შეხედეთ. ოპა. და მეს მგლები ხო მაშინებენ რა. კაია, ეხლა მეგობრებო, რაღაც რუღუცებს გავაკეთებთ. უი, ისე დამავიწყდა, რომ 100%-ამდე უნდა ავწიოთ, მოკლედ. აი ეს წითელი რა არის? ვერ მივხვდი მაინც. <gasps> ისევ ეს ჯანდაბები მოდიან, ხო? შევჭამოთ, რადგან სირბილი მომიწევს, რადგან უნდა პროსტა გავიქცე, რადგან სხვა გამოსავალს მე ვერ ვხედავ. Oh my god, ნელა. კაი, გავიგე. კოცონზე მოდიან, ვიცი, გავიგე. აა! ეს რა არის? ეს ვინ არის? პროსტა წრეებზე ვირბენ, მაგრამ კიდე ვინ ახარ შენ? არ გეშინია ჩემი? <gasps> არა! გადით აქედან. პროსტა ვირბენ, მაგრამ კიდია. ვირბენ, მეტი არაფერი მაინტერესებს. აჰა. საჭმელსაც აქ მოვამზადებ. გათენდება სავარაუდოდ წავლენ და რა ეს ვირი წავა აქედან თუ არა? მე არ მომბეზდება ეს სიარული. ხე მჭირდება კიდე იდეალობაში. წადი აქედან. ხე მჭირდება. დარხეული მექნება. გათენდა. წადი აქედან, ვირი ეგ? მართლაც ოკულტისტები არის. აა! ეს რა არის? აა! წვიმა წამოვიდა ერთი წამით, რო ჩაქრება ეხლა რა გავაკეთო? ბენზინი ჩავასხათ. ჰე! მალე მოჩეხე. აა, სველია. და მაგიტო არის ესე. აა! რებს ვაკეთებ? გადით აქედან. ვაიმე დებილი ვარ რა, რას ვაკეთებ ღმერთო? შორს გავიქცევი და ესე მოვრჩი. სანამ მოვლენ, ძალიან ნელები არიან პროსტა. მოჩეხე, კაცო! ბიჭო, ეხზე მომკლავენ, კაცო, ტვინი გაღუნეს, მართლა. ძალიან სველია და რა გავაკეთო? ვაიმე! ძალიან სველია, მერე ის ნას რამე. შემიძლია ჩავაგდო ეხლა. ჩავარდე, ესე ეგ! ვაიმე, ტვინი გამიღუნეს ამათმა. ზარდულია. ისევ ღამე დგება, მე ღადავებით? გაიქეცი, მალე. ისევ ღამე დგებაო. ხო არ მეღადავებით? როგორ მოვარიდო თავი ამათ? აა! ეს რა არის? ეს რა არის, ბუ? რა ჩემ ფეხებ თავზე დამესხა იმენა. ვოლფი. რა უნდა ამ ვოლფს კიდე? ესეთი ხმარი, ვოლფი წაიღო. აი ეს რა არის? თავი დამანებო. მომკლავენ ეხლა პროსტა. არ ვიცი რა გავაკეთო, მეგობრებო. მომკლავენ ეხლა. ნერვები მეშლება, იცით რა მაგრად? აი სულ ქრება კოცონი რა გავაკეთო, ესენი რომ მომზდებენ, ვერ ვაკეთებ ჩემ საქმეებს. ვულფებიც ყველგან არიან, ღმერთო ჩემო რა რთულია აქ ცხოვრება. ღამდებაო. მაგარია, მაგარია, მკვდარი ვიქნები ეხლა. ვაიმე, ეს რა ჯეფეხები არის? აუ, კაეტარიო ნაკეტან. ნერვები მეშლება, რა გავაკეთო ხალხნო მიშველეთ. სადღაც ჯანდაბაში, კაი, მაგრამ კიდე რომ ბავშვი იქ ტირის აქ მე ცოცხალი ვერ ვრჩები. ვაიმე, რა არის ეგ? მიშველეთ, მიშველეთ, ხალხო მიშველეთ. არა, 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 გაიქეცი. გაიქეცი მალე. კოცონი არ მაქვს. მომკლავენ ეხლა, მომკლავენ ეს ოკულტისტები ეს ვირი რქებიანი. What the hell? არ ვიცი მე ამ თამაშში როგორ უნდა გადარჩე. ერთი ამეხსენეთ მართლა კომენტარებში დამიწერეთ როგორ უნდა გადარჩე ამ საშინელ თამაშში. ძალიან მერთულება. всё, დღე არა, მე აღარ შემიძლია, აღარ შემიძლია, მეყოფა დღეისთვის. თქვენც გეყოფათ ეს კრინჯობა ჩემგან. გინდათ მეორე ნაწილი? ოღონდ უნდა დამეხმაროთ, თქვენს გარეშე მე აქ ვერ გადავრჩები. მე ამაზე დაგიმშვიდობებით ამჯერად. შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. დახვამდის.